ყოველ 4 შაბათს და პარასკევს 19 საათიდან პირდაპირ ეთერშია ჰამლეტ გეგიას და გივი სიხარულიძის ავტორო გადაცემა თბილისის უკანასკნელი მოხიკანები. მოგესალმებით, ჩემო საყვარელო მაყურებელო, ეთერშია ჰამლეტ გეგიას და გივი სიხარულიძის საავტორო გადაცემა თბილისის უკანასკნელი მოხიკანები. ჩვენ მრავალჯერ გვითხიეს და ეხლაც გავიმეორებ, რომ ეს ის მოხიკანები არ არის, რომელიც გადაშენდნენ, გაუბედურდნენ ინდიელები ამერიკის მიწაზე, თავიანთ საკუთარ მიწაზე. ჩვენ ის მოხიკანები ვართ, რომლის გადაშენებაც არ არსებობს, ჩვენ ვითხებით, ვიახსენებთ ყოველთვის. და ერთი რამეა, რომ ღვთისმშობლის ხვედრი ქვეყანა ვარ, წილი ქვეყანა ვარ და საქართველოს გადაშენება არ უწელია. ეს ყოველ გამორიცხულია. და ეხლა რო არ უწელია გადაშენება, ეხლა მე და ჰამლეტი ამას ეხლა დავამტკიცებთ ემწუში. ჩემო კარგებო, დღეს ჩვენი სტუმრები არიან ქალბატონი ერნა ციფურია, გვირილას სამხატო ხელმძღვანელი, მუსიკალური ხელმძღვანელი, ბავშვების ამღზდელი, რომლის აღზრდილი ბავშვები ლასკალაშიც კი მღერიან. და ეს ის ქალია, რომელიც გარდა იმისა, რომ ასწავლის ბავშვებს, ესე იგი, საოცარ მუსიკალურობას, უხსნის გზას დიდი მწვერვალებისკენ, ამავე როგორც მშობელი დედა ისე დასწრებს თავზე და უბრალოდ სწორედ მათ ზდის ქართველ მამული შვილებად, ქართველ დემამოსილები სავსე გოგონებად და ვაჟკაც ბიჭებად. მე ესე ვიცნობ ერნას და მის შემოქმედებას. ეხლა რაც შეეხება ჩვენი სტუმარია, ჩემო კარგებო, რუსთაველის პრემიის ლაურეატი, სახელმწიფო პრემიის ლაურეატი, ყველა პრემიების ლაურეატი, რაც არსებობს ამ ქვეყანაზე. აკადემიური ანსამბლის ერისიონის სამხატო ხელმძღვანელი და მთავარი დირიჟორი. ეხლა მე ვიდა ერთი რამე ვთქვა რა. გარდა იმისა, რომ ძალიან კარგი შემოქმედია ჩემო ჰამლეტი, ეს არის ნუ ერთ-ერთი უნიჭიერესთა შორის უნიჭიერესი კაცი, რომელსაც შეუძლია დაიტრაბახოს იმით, რომ თუ ვინმე ლოტვარი არსებობს განამარტო საქართველოში, სადმე რუსეთში, რუსეთის იმპერიაში, ამერიკაში, ავსტრიაში, სადაც ის სიმღერის ქვეყანაა, ხო? ერთ-ერთი პირველთაგანია ჯემარ ჭკუასელი და მე ბედნიერი ისე ვარ, იცი, ორი უდიდესი ლოტვარი არსებობს საქართველოში და ორივე გურულია. ერთი მკვლევარი, მეცნიერი, ასე ვთქვათ, გეოლოგიური სამართველოს უმფროსი თან. ხო, ეს არის მისი მეგობარი და ჩემი მეგობარი აზორ ერქომაიშვილი და გენიოსი ლოტვარი და თან ამავე დროს ჩემო ამლეთ მინა გიცხა უდიდესი ორგანიზატორი. მე ერთი რამე შემიძლია ვთქვა, რომ ნინო რამიშვილი უდიდესი ქორეოგრაფი არა, რეპეტიტორი გახლდათ, უდიდესი. მაგრამ რო არ ყოფილიყო ორგანიზატორი, უდიდესი ორგანიზატორი, აი არ ვიცი, ზეცამდე იყო მისი ორგანიზატორული ნიჭი ასული, ილიკო სუხიშვილი, ეგ ანსამბლი ვერ შედგებოდა, იმიტომ რომ ორგანიზატორული ნიჭი, ესე იგი, რასაც დღეს მენეჯმენტი ქვია, ხო სწორი ვარ? ეგრე ქვია. თუ არა გაკაც, მაშინ ჩათვალე, რომ რაც გინდა გააკეთო, ვერ მიაღწევ იმას, რასაც უნდა მიაღწიო. თუ სოლისტი იქნები ჩემო ამლეთ ანსამბლის ან რაღაცა, მიაღწევი და შენ უბრალოდ ცეკვავ და შენ გმართავს. ეს ჩვენთან საქართველოში, იმიტომ რომ ჩვენთან პროდიუსერები არ არსებობს, ანუ მენეჯერები, ვინც ხელს უწყობს დაუშვას მუსიკოსებს, ამიტომ ყველაფერი მათკეზე უნდა იმღერონ კარგად, უნდა იცეკონ, ამავე დროს მენეჯმენტი უნდა გაწევდეს. ეს ჩვენთან აი მაგას ვიდახი და აი ხა საბაგარო სხვა რამეა, ყველას პროდიუსერები ყავს თავიანთი, იმპრესორები ყავს და არის ყველაფერი და ჯემალი შეეძლო, მე ხა ბატონ ჯემალს არ დაუწყებ ლაპარაკები, ჩემი ზრა არის და ხა ცოტა სასაცილო ვიკრებით ხალხისთვის, რომ დაუწყო ყველა მის მიერჩებს. ხო და ჯემალი ვიცი რა შეეძლო, ყოველად აი ხა გეტყვი, უდიდესი ნიჭერი ქორეოგრაფი გახდათ, მე მაგალითად ვთვლი, რომ ეგეც ქორეოგრაფი საქართველოს არ ყოლია რა, ჯანო მაგრატიონი. ჯანო იყო ეს აი გენიოსი და მაგრამ ერთი სანამ სუკუშიდან წავიდოდი, ექვსი თვე ცეკვადი ჯანო ბაგრატიონის ანსამბლში, კავსაძე იყო.
მახსოვს ხო არცეთი იყო ორგანიზატორი არ ეწინებათ ბიჭო ღმერთი ღმერთის წინაშე ვიძახი არცეთი იყო ორგანიზატორი არც მეორე იყო გენიოსი ქორეოგრაფი რომელსაც ჭირდებოდა სწორედ ორგანიზატორი ხელი მე რა იყო გულიც გაუტეხეს რადგანაც ბაგრატიონთა გვარის იყო საფრანგეთ არ უშვებდნენ კაგებე ჩაგრავდა ყველანაირად და კაც გული აუცრუნდა საქმეზე მაგრამ ჩემო ამლეთ მისი რეპეტიცია რომ გენახა აი ეს ვინ იყო იცი ბიჭო გაბრწყინება ნიჭიერების მუსიკოსი ჯანო ბაგრატიონი თვითონ ყავილების ქვეყანა პირველად ჯანო მიმღერა კონსორტივა და როგორც ის მაგის ცეკვები მიყვარდა და როგორც ცეკავდი ცი მთელი სული და გული ცეკავდი და მაგის ცეკვს აი იმდენად მიყვარდა მაგის დაძმული ცეკვები საქორწილო ისე ყველა ხო მაგრამ აი ჩემო ბატონო აი ზუსტად ეგვთქვი რომ აი ორგანიზატორული ძალიან დიდი ნიჭი უნდა ქონდეს რომ ამ ხელა ასაც გაუძლო ეხლა ეგესიოში სულ რამდენი მოცეკავე და მომღერალია გოდიშ ვიხდი ბატონო ჯება შეგვედები პერსონალი არის 90 კაცამდე 90 კაცამდე მაგის გარდა თქვენ საზოგადოებრივ დაკავთ პატარა ბავშვებიც კიდე ასაბი საერთოდ რომ მიდიხართ ხოლმე საზოგადოებრივ მე მგონი 120 კაცამდე მიდიხართ ხო ძალიან ხშირად 90 და 110 და მეტი აი ხა წარმოიდგინე ჩემო ამბრეთ ა როგორი უნდა იყო მომზადებული კაცი რა 90-ის თან მოცაკავის ცოტა და მომღერლების ძალიან ძველი მოსავლენია ეგრე არ არის რა ყველა თავის რაღაცა ისა ფიქრები ხელოვანი ბანკია მაგრამ თავისებური დალაპარაკება უნდა მაგათ და თავისი ენის პოვნა უნდა ეხლა რა შეეხება ბატონ ჯემართან ცეკავდა იყო ქორეოგრაფად პლანეტის უნიჭიერესი ქორეოგრაფი რეზო ჭოხანიძე არც გარდა არც გარდაცული ეხა გეტყვი ერთ რამეს. ძალიან ბევრი იძახია რომ აი ჯემალი ისე ექსეო და აი ისო ძალიან იმათ სტროგა და რუსული სიტყვა ხო სტროგა. მე აი ყველას გასაგონოთ ვიძახი მე მიყვარს ნაღდი ლაპარაკი. ეს უნიჭიერესა შორის უნიჭიერესი ქორეოგრაფი პირველი ქორეოგრაფი იყო საქართველოში. თავისი აი ესეთი ხასიათის გამო რომ იყო ძალიან თბილი. თანაც კიდე ვერავის უარს ვერ ეუბნებდა ვერაფერზე. ხარპორმალიში პატიჟები ხა ყველგან მიდიოდა ბიჭო. რო არ ყოფილიყო ჯემარჭკუასელი სრული პასუხისგებლობით ვამბობ ეს უნიჭიერესა შორის უნიჭიერესი ქორეოგრაფი დაიკარგებოდა ბიჭო იმიტომ რომ აყვებოდა ამ კეიპებს დროსტარებას და აღარაფერი აღარ იქნებოდა თან იმ პერიოდში აი იმიტომ რომ ამას აი ესე ხელი ეჭირა მთელი ასაბლი და რა თქმა უნდა რეზოც ჩემი რეზო ეს უსაყვარლესი ადამიანი წავიდა ამ ქვეყნიდან რუსთავის პრემიის ლაურეატი სახელმწიფო პრემიის ლაურეატი და ყველა ლაურეატობა ქონდა და სახალხო არტისტი იყო. კი, რაც მე მქონდა. ყველაფერი, რაც შენ ქონდა ყველაფერი. ეს ყველაფერი მას ეკუთვნოდა თავის შემოქმედებით. მაგრამ რომ არ ყოფილიყო ჯემარჭკუასელი, აი ესეთი ძალიან პრინციპული, ძალიან მომთხოვნი, ხო? ისიმდენა და ლაღი კაცი იყო, იმიტომ რომ საყარენდა თბილი. მეგობრების მოსიყვარულე, მოკეიფე კაცი იყო, რომ კეიფი და იმი დაიკარგებოდა ძმაო. და მე ვთვლი რო აი ეს ერისიონი თუ დღეს გაფცინებული ანსამბლია თელსოფლიოში და მოგესწრებათო ჩამოვიდნენ ფრანგები სპეციალურად გააკეთეს ესე იგი მათთვის პროგრამა ესე იყო ხო შოუ პროგრამა და შემდეგ ამ ფრანგებმა თვითონ მოატარეს მათ მთელი სოფლიო ახლა რა შეეხება გუნდი თვითონ გუნდი ჯემალს ჯენესეთი ეძლევნი და ვთქვა რომ ჯემალს თვითონ ჩოხა უხდება აი შეიძლება იყოს ლოტვარი რა მაგრამ ნუ ეხა ჩოხა ნუ შენთვის ჩოხა არის რა შენთვის იყო შეიძლება ბანტიკი გაკეთებული ბაბაჩკა სმოკინგი იხდებოდეს მაგრამ ნუ ჩოხა ეს ცოტა სხვა რამეა ჩოხა წვიდება თავისებური შეხედულება და აი ჯემავს ჩოხა სწორედაცო ძალიან უხდება და როცა იგი დირიჟორობს თავის ამხელა გუნდს იგი გიგზნობა რომ იგი დგას დირიჟორი აი როგორც მაგალითად ვიტყვი იგივეს ამას უკვე კლასიკურ ჟანრში ძალიან უხდება დირიჟორობა ჯასუ კახიძის ბიჭ ვატოს მაგარია ფასორია და რა აი უხდება რა ამ კაც დირიჟორობა უხდება ხო და რამიდან ჩემო ამბლეთ გითხარ რომ ეს ის კაცია რომელმაც ჩოხაც მოიგო ქართულ სიმღერასაც მოერგო ქართული სიმღერა მოარგო თავის გუნდს და მთელი მსოფლიო ალაპარაკა და ამავე დროს პატარა ბავშვების გულები გაახარა მაგრა სადაც მიდის თან დაყავს თავისი რჩეული ბავშვები აი მოცაკავები გამიგეთ და ასაკებს და ესე იგი ეს არის ერთი მთლიანი ოჯახი
მე მინდა გითხრა რომ მისი ბიჭი მისი ვაჟიშვილი არის წინვალე ლოტმანი წინვალე მე მგონი არ ვცდები ხო აღარ წინვალე მომღებელი და თან წინვალე ლოტმანი მისი გოგონა არის ძალიან კარგი ქორეოგრაფი ძალიან კაი პედაგოგი თან ამავე დროს ცეკვის კიბოდო ხო მისი სიძე ეს არის ერთი დიდი ოჯახი რომელიც ერთად შრომობს რომელიც ერთად იხწვიან გამარჯვებისკენ და გაიმარჯვებს ახლა ვიჯექით მანქანაში და ამას როგორმე ვიჭებეთ კი აი ცნობებმა რომ აპრას ბავ გივი არავისი არ პედა არავშუს ოდა ქენ გავყრი ახლა ძამა 80 წლისა და მე ვეთქარი ბიჭო 80 წელს კი შე 70 წელს მოგწერენ მეც არა ალბათ იმიტომ რომ არავის არაფერი არ მსურსო და ყველა სხვა რამე ყველა ბედნიერება მიხარია მე ვეთქარი სწორი ხარ მეთქი რაღა უნდა შეჩუნდეს რუსთავის პრემიერი და ყველა პრემიერი შედაგა სახალხოთისობა შედაგა ვასლავი შედაგა და ეხლა მე ვეთქარი ნობელის პრემიაზე ამ საქმით არ წარგადგენენ და სხვა არაფერი არ დარჩა და მე როგორც შე მომარის როულები ხოლმე ომარს ხეიძეს ყველაზე მთავარი გაქვს მაო ყველა პრემიერი ეს პრემიერი საქართველო ღმერთის პრემიის ლაურეატი ხარ შეგაიგო ღმერთის ბიჭიგან აი ეს არის ყველაზე ეხლა მე მინდა თემა ხალხმა იცოდეს საზოგადოებამ რომ ჩემს ომარს ჩემს საყვარელ ზმას ჩემს ჯემას შეუსრულდა უკვე 80 წელი მისი კონცერტი იქნება ძალიან დიდი რა თქმა უნდა მე ჩვენ რესტორანში წავნიშნავთ იმიტომ რომ სხვანაირად არ გამოვა ესეთი ლოტბარის და ესეთი მოქეიფა მთელი ცხოვრება ამ კაცმა პურმანებში გაატარა მაგრამ აი მთელი ახალგაზრდების გასაგონად ვამბობ ერთი რამე იცოდეთ ახალგაზრდებო აი ამ კაცმა მთელი ცხოვრება თამადობაში სიმღერაში და ქართულ სუფრაზე გაატარა მაგრამ იცოდა ზომა ზომიერების გზობა ქონდა და არასოდეს ჯემა ჯგუასელის მომრები ღვინო არ ყოფილა ეს ერეოდა ღვინის სიტუაციას აი ესე უნდა იცხოვრო. მაგრამ როცა ღვინოში ჩაიხჯობი, მე იქ ყველაფერი უკვე მკვდარია. ამიტომ ჩემო ქართველებო, იცოდეთ, რომ ყველაფერი კარგია, რასაც ზომერება ახლავს და ეხლა ჩემო ამეთ გენაცოლე მე მინდა შენ მიულოცო ჩვენ საყვარელ ხალხს, მოეფერო, შენებურად როგორ ჩენიცი და მე დავიმუშავე. ხო, პირველ რიგში მე მიხარია, ვადოჯემ რომ მობზანდით, თქვენზე ლეგენდები დადეს, მარტო ერის всё კი არა ხართ არამედ პიონერი ხართ რომელმაც გაყვალა ეს გზა რასაც ჩვენი მოგონება და ჩვენი ლამაზი ცხოვრება ქვია იმიტომ რომ თქვენს სიმღერებზე თქვენს აი ამ სასაულ გზაზე ჩემი საზრით აღიზარდა ჩვენი თაობა და მიხარია რომ თქვენ ასე ამრავლებთ ამ თქვენს ნიჭს და განსაკუთრებით აღსანიშნავს ჩემი მაგემ ბრძანა რომ აი ახალგაზრდები პირველ რიგში ახალგაზრდობა არის ჩვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანი ჩვენ იმას აქვს მივახლოთ როდესაც ჩვენ გვინდა გავცეთ იმიტომ რომ შეუძლებელია ეს გამოცდილება ეს უნარჩვები რა ჩვენ ბრძოლით წვალებით შრომით მოიპოვეთ მეთმეთეს ნიშთან არის დაკავშირებული რომ ეს თაობას არ გაუზიაროთ და ძალზე გულსატკენი არის რომ დღეს ძალიან დიდი პრობლემები აქვს ჩვენ საზოგადოებას, სამწუხაროდთან პრობლემებს ვერ გადავაბეჯეთ, იქ ეკონომიკა, იქ რაღაც საერთოდ ჩვენ საზოგადო ისე ვეღარ იცინის, თქვენს პერიოდში და ჩვენს პერიოდში იყო რაღაც გამონათებები, მივხვდით იმისა რომ არ იყო თავისუფლება, მაგრამ თავისუფლება თუმცა ყველაფერი არ ყოფილა, თავისუფლება არის აუცილებლობა იმისათვის რომ შენ კარგად იცხოვრო და ბედნიერი იყო, მაგრამ მარტო ცარიელი თავისუფლება თურმე არაფერს არ ნიშნავს და ამას თუ არ მოყვება რაღაცა გარკვეული ტრადიციები, კულტურა და მართლაც აი გასაოცარი ახლა აი ეს გაიხსენა თქვენი წარსული, თქვენ ეს უზარმაზარი გზა და მართლაც ეს არის მაგალითი, აი როგორ შეიძლება იცხოვრო ადამიანმა, ვისაც ნიჭი აქვს და არ გახდე ნიჭისმონა იმიტომ რომ ძალიან ბევრი ვიცი ნიჭიერი მომღერალი მუსიკოსი ვინც მონა გამხდარა თავისი ნიჭი და შენ თუ ბატონობ შენს ნიჭს და ცხოვრობ ასევე ეს მე მგონი ყველაზე დიდი გამარჯვება არის იმიტომ რომ ადამიანს ნიჭი იმიტომ კი არა აქვს რომ ნიჭი სხერფლე გახდეს არამედ იმიტომ რომ ბედნიერი იყოს და ამ ბედნიერებას სწორედ თქვენ უნაწილებთ ჩვენ საზოგადოებას და აი ეს კულტურის ის მთავარი შემადგენელი ხართ რაზედაც ჩვენი თაობა გაიზარდა და რაც ასე ძალიან გსწყურია და ერთი არის ძალიან მნიშვნელოვანი ხა აგერი გივი საუბრობდა რომ თქვენ რო ხა კარგი ორგანიზატორი ხართ და ეგრეთ წესებული მენეჯერი ამაზე ორი აზრი არ არსებობს თქვენ თავისთავად პროფესორიც ახართ და ამავე დროს ადამიანი ვინც ფაქტობრივად აი ნულიდან შექმნა ეს თქვენი უნიკალური ანსამბლი და მე ერთ რამეს ვიტყოდი რომ
სხვაჩორის ვფიქრობ ხოლმე ხშირად, რომ აი ფონზე, როდესაც ჩვენ ახლა ადამიანები გვისმენენ ზოგს, უჭირს ზოგს, არ უჭირს, მაგრამ საბოლოო ჯამში ყველას გვიჭირს, იმიტომ რომ შეუძლებელია შენს გარშემო გაჭირებული ადამიანები იყვნენ, შენ კონდეს რაღაც საშუალება და არ გაუნაწილო, ხო, ჩვენ ესე მოვედი და ეს არის ჩვენი რელიგია, ხო? და აქედან გამომდინარე, ძალზედ მნიშვნელოვანი არის ის, რომ ჩვენ თუ ახალგაზრდებს ხელშეუწყობთ, აი დაუშვათ თქვენ ნიჩში, რომ შეფასებული ყოფილიყო, აი ამ ხელა უზარმაზარი გზა გაიარეთ და ამას ეკონომიკური ეფექტი რომ მოყოლო და სახელმწიფოს დონეზე, ეხლა სხვა შორის ადრე პრემიერ-მინისტრმა განაცხადი გააკეთა, რომ ახალგაზრდებს უშვებს სასწავლებლად უცხოეთში და სახელმწიფო კონტრაქტებს უფორმებს, რომ იქ რო ისწავლიან, რო იქ აღარ დარჩნენ, ან თუ დარჩებია, როგორც ფეხბურთელებს რო სიტყვა თუ ვიღაცამ გადაიბირა, ხო, ის თანხა ვინც გადაიბირებს, ან სადაც დარჩება, რომ კომპენსაციის სახე დაუბრუნდეს. და აი თქვენ მაინტერესებს გარდა იმისა, აი ხო შეიძლება რომ ეს ხელოვნება დღეს ახლა, იმიტომ რომ ეს ქართული ხელოვნება შოუ-ბიზნესი არ არის, მაგრამ ხელოვნება იმდენი სერიოზული რესურსის მატარებელი არის, არა კულტურის თვალსაზრისით, არამედ ეკონომიურ ეფექტად თუ აქციოთ. აი მაგალითად ხო ყოველს ამას ვამბობდი ხოლმე და ახლაც აი ფიქრობ, რომ ერთი ხო შეიძლება რომ ერთი ხუთი კაცი ვიპოვო სიტყვაზე რა, ნიჭიერი ადამიანი ხელი შეუწყოს იგივე ჩვენმა მეცენატებმა თუ ყავს ფონდებმა, სახელმწიფოებმა და ესე იგი იმის ნიჭით თვითონაც ხო გამდიდრდება, ერთმა მაიკ ჯექსონმა, ერთმა იმან მთელ ესე იგი მილიარდები შევიდა, არ შეიძლება ერთ ხუთი ათი კაცი და ბიუჯეტს კი არ შეავსებს, გადაავსებს კიდევ. აი ამ საკითხთან დაკავშირებით როგორ შეიძლება რომ აი ეს უზარმაზარი ნიჭი, რომელიც ჩვენს ახალგაზრდებში არის, საერთოდ ჩვენს ერში არის, ხო შეიძლება ეს ვაქციოთ საკმაოდ სერიოზულ შემოსავლის წყაროს ბიუჯეტთან? მე მაპატიეთ რა ეკონომიკურ კუთხით მინდა, იმიტომ რომ მაინც ჩვენ ვხედავთ რომ ეს ერთ-ერთი უნიშნელოვანესი არის, თუმცა ბედნიერება არ ნიშნავს იმას, რომ შენ თუ დიდი ფული გაქვს, შეიძლება იყო ბედნიერი სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ, ბედნიერება არის აი შენი განწყობა, შენი აი ეს თვისებები და არა ქონება. ქონება საშუალებაა რომ შენ ბედნიერი გახდე. აი რა სიტყვაა ჩვენს ახალგაზრდობაზე რაღაცა და მე ალბათ გადავიდოდით ყველაზე მნიშვნელოვან ბავშვების აღზრდაზე და ბავშვები მე მგონი ჩვენი მომავალია და არა მარტო მომავალი, ბავშვები ეს ჩვენი ყველა დიდი რესურსი არის და ეს კაპიტალი არის საქართველოს ეროვნული სიმდიდრეა. თქვენ რა სიტყვით? თოთა ესე ეკონომიკაზე იმიტომ გავაკეთე აქცენტი, რომ ჩვენ იმ პერიოდში, ხო, საბჭოთა კავშირს უწოდებდით, მაშინ ეკონომიკა მაინც და მაინც ჩვენთვის არ იყო მნიშვნელოვანი და ეხლა ხვდებით, რომ საბაზრო ეკონომიკა ეკონომიკის გარეშე არ არსებობს, ხო? რა თქმა უნდა, მე ეკონომიკაში რა თქმა უნდა მოიგოჭლებ კი არა, არ ვიცი ამ საკითხს არ მოგამაგება ბევრი არაფერი გარდა იმისა, რომ მე ვარ მენეჯერი პირველ რიგში. დიდი მენეჯერი. ამ შემთხვევაში და ხელოვნებასთან დაკავშირებული რაც არის, ჩემთვის ძვირფასია, ზოგი გამომდის, ზოგჯერ გამომდის, ზოგჯერ არ გამომდის. ეგეც არის, მაგრამ მე მგონი პლუსში ვარ. მაგრამ რაც ეხება ახლა ბავშვებს და ამითი ამ საქმით ფულის შოვნას, ასე რომ ვთქვათ, ხაზინისთვის. ნუ ხაზინისთვის და ამით ეგ შესაძლებელია, მე არ მიფიქრი ამაზე სერიოზულად, იმიტომ რომ მე არ ვიცი როგორ უნდა დაგვეგუმორა. ერთი ამ თავარი დღეს რო ორი გაქვა თუ ოთხი გინდა კონდეს, ამაზე უნდა იფიქრო წინა დღეს და იმ მაშინ იმ თუჩი რო ეს გავაკეთე დღეს ერთი კონცერტი გავამართე, ასე არ არის, ჩაიდოს უნდა ფული ჯერ პირველ რიგში. ჩვენ პარიზში რო ჩავედით და დამხელა წარმატებები ჰქონდა, მაგრამ ბიბიძანა და გივი იყო იქ ერთად კონცერტზე დაგვესრო, გვეკითხებოდნენ საიდან ასეთი ხელოვნება, ვინ ხარ თქვენ, საიდან ჩამოხვედით პარიზში? პარიზში, პარიზში თანაც. ესე იგი 4000 კაციანი დარბაზი, 4500 კაციანი დარბაზი სავსე იყო 23 დღე ვორთვეში გავაკეთეთ ეს კონცერტები ყველაფერი დაუგეგმავი. რეტური და არ დაგავიწყდეს კაზინო დეპარტიში გამოდიოდნენ თან. კი, პრესტიჟულში. კი, ოლიმპიადა. ოლიმპიადა, კაზინო დეპარტიში. ა როდის, როდის თან? ეხლა ხას იყო ეს? ეხლა ხალხსაც. კი, მე ვიყავი პარიზში. და ეს 2006 ამბობს მაშინ. ხო. იქამდეს და ასე შემდეგ. არა, იქამდე იმათ როცა გიყანეს 4500 კაციანში ეს ოლიმპიში, ხო სწორი რომ გამოდიოდნენ. არა, ეს ოლიმპია, რა თქმა უნდა, ოლიმპიში ბევრი კონცერტები ქონდა, მაგრამ ეს იყო არის
ეს არაფერი რა ერქვა კონგრესის სასახლე, კონგრესის სასახლეში. აა, ზემოთ, ხო? ძალიან ძალიან ისეთი პრესტიჟულით კი ძალიან მაგარი. ტროკადეროზე. დიახ, ტროკადეროზე. ხო და აი ჩვენ ვლაპარაკობთ რა იმაზე რომ ეკონომიური სარგებელი რა არის? ეკონომიური სარგებელი მაშინ არის, როცა აი ამ ჩვენ შემთხვევაში. როცა მიდიხარ ერთი კონცერტით ან 20 კონცერტით კი არა. ესე იგი, უნდა იყოს კარგად დაწერილი რაოდენობაც ქვეყნები და საბოლოო ჯამში ეს იძლევა ნახდეს ეკონომიკურ ეფექტს. მაგრამ ამას საჭიროა რომ იყოს წინასწარ ფული გადახდილი. ეგ სახელმწიფო ხო უნდა გეხმარებოდა თან. უნდა სახელმწიფო გეხმარება იმით რომ ჩვენ გვაქვს ხელფასები. ხელფასით როგორ შეიძლება? ხო, მეტი არაფერი გვაქვს და აი ჩვენს მეზობლებს დამიჯერეთ რა, ჩვენს მეზობლებს, აი ახლო მეზობლებს როგონდეთ ამის მეათედი ხელოვნება. გადაჭამდნენ სოფლიოს. აბარა. ესე იგი, რაც გვაქვს იმას არ ვაფასებთ. აი სამწუხაროდ თქვენ მენიშნა, ძალიან მენიშნა თქვენი ნათქვამი ამ თაზაზესით და ყველაზე დიდი ფული მე მგონი, ყველაზე დიდ ფულს მე მგონი სულიერებაჯებია. კაი ჯანდაბას, კაი აი თქვათ ასე, მე მეასე მიმაჩნია, იქნებ სხვანაირად, მაგრამ შეხო სოფლიოს გავასნობთ რომ ვინა ვარ ჩვენ და საიდან მოდი. ეგეც რესურსია, უზარმაზარი. ეს არის დიდი რესურსი, როცა ფულია, დიდი ფულია. როცა დიახ, ეს ხეს ყველაზე დიდი ფული ალბათ რა. როცა სტრავინსკი ბრძანებს მეოცე საუკუნის ყველაზე დიდი კომპოზიტორი, უდიდეს კომპოზიტორს ეძახსენ. სტრავინსკი რომ მე რო ქართული ხალხური სიმღერების ჩანაწერები მომესმინა ახალგაზრდობაში და იგივე აღწევს რა ქნათ ზუსტად თქვათ, კერძოდ გურულის სიმღერების პოლიფონიაზე გიჟდებოდა. იქი იყო აი ეს იგი სადღაც თქვენი არ არისო გერმანელები ეცა რას ძახიან და ამას ეს სადღაცდან მოვიდა მაგრამ სტრავინსკი რომ გაეცნო ამას აღიარა რომ ქართული იყო ჩვენი ხასიათი მიხვდა და გაიგო ესე იგი პლანეტამ გაღიარა შენ როგორც აი ამ საქმეში პირველი კაცი რამხელა ამბავია ეხლა და იუნესკომ 2001 წლის 18 მაისს უსწორეთ სხვადასხვა მე მომეწყდეს ფრანსის რეკაიდან თქვა სასიამოვნო 18 მაისს აღიარა ჩვენი ქართული ხალხური სიმღერა სოფლიო მუსიკალური აზროვნების შედევრად სოფლიოს ხალხების მუსიკალური აზროვნების შედევრად აღიარა მე ჩემთან კიდია კედელძეს სიგელი და ეს არის ძალიან უზარმაზარი საქმე ყველაფრის გაკეთება არ ეწკინება არავის ახლა ერთ რაღაცას მოახსენოთ ყველაფრის გაკეთება შეიძლება რაღაც დონეზე სახლის ააშენო და უშოთ არქიტექტორიც იყო რაღაც რაღაცები აკეთო რაღაც პატარა დონეზე სამიანზე მაინც შეასრულო ეს ის რო თქვა ფუტბოლის სისტემაში სიმღერა არის სწავლება თუ არ არის ღმერთის ხელზე ამაში თუ არ არის აი ეს გაქვს აგერ მითუმეტეს თქვენ კარგად იცით მოახსენება და ყველამ კარგად იცითეს ეს გაქვს და ამას გამოყენება უნდა როცა ქართული ხალხური სიმღერაზე და ცეკვაზეა ლაპარაკი, იცოდეს რომ ამის ფასი სულიერება ჩვენ არ აგვაქვს რა. რადგან რობაქიძე ბრძანა იმის ენაცვალე იმის აზროვნებას, ცეკვა ქართულს სხვა ერის წარმომადგენელი ვერ ისეკვებს, რას არ ეყოფაო. შესანიშნავია, ამანის მერე სტრავინსკი თქვა რომ ყველა დროის ყველაზე თანამედროვე სიმღერაო. ამას აღიარებენ. ეხლა ჩვენ მე არა ვარ წინააღმდეგი, ჩემო გივი, ჩემო ბატონებო. არა ვარ მე ის კაცი რომ თქვა რომ სხვა მიმდევრობას თავი დავანებოთ. არა, პატივიცეთ ყველას, მაგრამ პირველში ვეცადოთ, კი არ უნდა ვეცადოთ, ვალდებულებიც ვარ გავუწიოთ ესე იგი რაც შეგვიძლია გავუწიოთ ის შრომა დავდოთ რომ მომავალში კონდეს იმის რეზერვი არ გაფიჭდება ეს ყველაფერი. თქვენ ზღამ ძანეთ რომ ახალგაზრდების სია იყო ლაპარაკი. თბილისში ახლა კიდევ კარგია, თბილისში ძალიან კარგად ღერია სხვა შეს ხალხურ სიმღერებს. ბევრი გუნდებია. შემოგვიდა ბევრი იცი, ყველა ვერ გუნდებია, მაგრამ ჩვენ იმიალებს მაგათ ვერ შემოგვიდებთ რომ თქვენ გადაარჩეთ ქართულ ხალხურ სიმღერას. რადგან ეს არის შექმნილი თელავში, ოზურგეთში, არხოტში და ასე შემდეგ. საქართველოს თუ არ იმღერა, ტყუილია ესა. ეხლა ერთი მაგალითი გეტყვით, აგერ უბრალოდ ნახეროთ ხუმრობით რა. ვა, როგორ ახარ შენ შემოგელო ჩემი და ჩემო ძმაო, კარგო კაცო ეს თბილისელი ლაპარაკობს. გურული შეხვდა, აბა ყავი, ხო, რა და ნაკეთ ხასია, აბა, აბა, აბა.
خاصیتی ابسولوت راست خاصیتیه. اینی یه سونلی اون داشته می‌دانم. اینی گوریان تو آریم زیرا، سامگرلو تو آریم زیرا. در تو کاری زیگی، راست اخلاء اخلاء به اون داد که مگر اصلا نترو. بهوری نویسکی لب نوراییس، زد نزد دان را خالص مگر. ایرانی خاره باشیم، بودی دستی سخمه کاغه تایی می‌تی رو زانا. چون خویلا رایی می‌شیم داشته کنات سکولا سالد بارو سکولا بی. اخلاء ویسکت. Մեծ վարի միսի միաշիր ապելի միմում։ Կամոգովիլի է թանխևի թու մարդո։ Թանխևիս կավրատքում ուդա։ Նել էլ է կամոգովիլի թանխևիսով իսեք իրամոդինի մեմ կերթի աթի ռայոնի Հեգինեպչի կայքստեմ այսետի սկոլեմի։ Եխլա դավիցկա դուք է քորյոգրապիած է սավոբար ես կանուխոպելի, կանուխոպելի է սիմգարադացեք ուամ, կանուխոպելի է խաղխնով, դա ամասունդա գուլի սիսկս գաղեպա, թիտիստվերի Աղթորնը բուլի ուսով, արգինդա ոտխետաս խուտասկացի է, դա ագրնով, պեղզտա իղրիալուս նախար արգայ գիշված են ինդան խեղղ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 ղ
სუთხარი რომ მოხარ წადი მეთქი რა მაგხარი და არ მიდა შენ შენი მაგხარი დააწავე მე ფეხით გავისენებ ცოტას მეთქი დაუყვები ეს დაუყვები ბიჭო და კაზინო დეპანოში გამოგდოდი ჩვენ ადრე სუხშვილი სასაფლაოს აკვარის 1965 წელს და მიყვარს ეს კაზინო დეპანი და გამოვიარე მაგ ბიჭო ხედავ ქართული აფიშაა ერისიონი გადავივიე ბიჭო ჯერ ვიფიქრო ალბათ მერე ჩამოდიან და ისა არა ეგრევე უთხარი რომ უთხარეთ ბატონ ჯემალს რომ გივიო სიხარულზე აუ გამოვარდა შემიყვანეს აუ 11 ამოვიდა ეხა კაცულად გეტყვი 19-ს რა უკვე ის კი აღარ ხდება ქართულ ცეკვებზე და ქართულ სიმღერებზე აი ტაშის დაყრა და ბრავო ეს უკვე აღარ ხდება აი გეუბნები კაცულად ჩემი თვალით ვნახე ხალხი ტიროდა ძმაო სიხარულის წრემლები ტიროდნენ ის კი აღარ აი აღარ იყო რა რომ ბრავო ბის ხო აი ეს წრემლები გაბაყვით მოძიოდა ბიჭო სიხარულისგან იმიტომ რომ იმ კაცმა ბილეთში ფული რომ გადაიხადა იმან ჯერ არ იცის სადმიტის არ იცის ხო არ იცის იმან იცის რომ რაღაც შოუებია ამავე და მოდის და უცმად ბიჭო ხდება ფოლკლორი აკანელი კლასიკის უმაღლეს ზომებს გესმის სიმღერა ისეთი რომ თავის ცხოვრებაში არც გაუგია ვერც გაიგებდა და ვერც ინატრებდა რომ ეგრეთ სიმღერა მოესმინა რომ სან უნდა მოესმინა ბიჭო ჩაკრულო და ეს კრიმარჭულები და რას ლაპარაკობ და ეს ხალხი აი სულ მე რაღაცას გეტყვი აღარ უნდა იყიდო იქ როცა აი ესეთი კონცერტი რომ წარდება ერისიონის და ეს უცხოელი რო ხარ უნდა იყიდო ძალიან დიშოვი ბილეთი რამე აი ესეთი იაფასიანი გალიორკაზე როკო ზატო იცი მაინც არავინ აღზის სულ ყველა ბეგზა წამოდგა ჩამოყო და იმის ადგილას დაჯდები ის არგა გაიგე არზის აი თელი დარბაზი თელი კონცერტის განმავლობაში იდგა ფერს აი ყველა ფერს მეცავა ხო და ეგა გიწრა და იქვე ხო იცი მე ვთქარი ჯემალს რომ ბიჭო მეთქი აი ახლავე დარბაში დავწერე ლექსებს მოკლას ისე და ლექსი დაწერეო და ეს ლექსი დაწერე მე წიგში შევიტანე ოღონე ერისიონი და დაბერავდა ერისიონი არის იყრობდა ერისიონი ალბათ ლოცავდა გრემი სიონი როცა კალობდა ერისიონი როკავდნენ თრთოდნენ ზეცას ეტრფოდნენ ვითაც თაფუქტოვს კავკასიონი მათი შემურე ხვთები რადიღო გმირი ერეკლე ბაგრატიონი არ შეიძლება რა გარდა აი გმირი ქვეყნისა ისეთი ქვეყნის როგორიც არის რუსთველის ქვეყანა როგორიც არის აღმაშენებლის გორგასლის თამარ მეფის ქვეყანა არ შეიძლება რომ სხვანაირად იცეკონ და იმღერონ სხვანაირად იმღერონ და იცეკონ და აი ზრაო
პირველი დამნაშავე უკვე 80 წლის. ესე იგი, ჯება ჯგუასელი, ეს ბიჭო, ეხლა უყურებ ამაზას, უფიქრობ ამის, ჯული არ იყოს. როგორ უნდა გავაკეთო ისე, რომ მე ეხლა 80 წამდე, ბევრი აღარ დამჭა, რა 9 წელი დამჭა, ხოდა. როგორ უნდა გავაკეთო ისე, რომ ესეთივე ბოდიში ამ რუსულს ეკლავს, ეხლა აგურჩი კივით ვიყო, შუშა კიტრივით, როგორც ეს არის. მაგრამ მე მგონი მივაღწევ ამას, დეტას უტირებ. და კიდევ ერთი, ბატონო, მაინტერესებს. ეხლა ჩვენ როგორც ვიცით, წითელი წიგნი შეიქმნა იქ რა რაც ეანჭოლების გადარჩენა უნდა დაღავლაპარაკობ და უშა ტომებზე და რაღაცა იქ დიანგებზე და ასე შემდეგ. კი, მაგრამ აი ცივილიზაციის ხო უნიშნელოვანესი კულტურა არის ქართული კულტურა, კონკრეტულად იგივე სიმღერები, ცეკვები და საერთოდ ეხლა დამწერლობაზე და იმაზე აღავლაპარაკობ, ჩო? აი არის რაღაცა მსგავსი, ხა თქვენ ძალიან საინტერესო, მე არ ვიყავი საქმის კურსში, რომ UNESCO-მ მოგანიჭათ ამ ხელა. აი შეიძლება რომ მოგვიყვეთ, არის რაღაც აი თუნდაც UNESCO-ს ხრიდან, რომ აი რაღაცა კულტურულ მემკვიდრეობასთან ვიცით, რა ხა ეგლებსზე და იმას. გემა UNESCO-ში ხარ არა? აი მაგასთან დაკავშირებით არის რაღაცა გრანტები გამოკავშირებული. კი. ხო რა. არის რაღაცა იმის გავსი გრანტები ან რაღაცა ხელი შეუწყო ეროვნულ კულტურას. ეს გადაიღები, ესე იგი, ბატონო ჯება, ეგრა უყურებ ჩემ აბლეს და ეს ვიდარი, კაცო. შენ ვაუ, შემთხვევით არ ახალ ბიზნესმენი. სუ ფულზეა გლაპარაკი. სუ შემოსავალზე. აბა შემდარი გურული სულები იყო, სუ გაწავალზე. არა, საუბარია საქართველოს ეკონომიკაზე არის და უბრალოდ გონიათ რომ ცეკვა თამაში ეს უბრალოდ გართობა არის, ეს უზარმაზარი. ეს არის ეკონომიკური, გამიგე საქართველოსთვის და ჩვენ ახლა წყალსა და იმას დავდებთ რაღაც იაღისეულ და ვითომ რაღაც ინვესტიციები და ყველა დიდი ინვესტიციებია ჩადებული ამ ნიჭიერ ახალგაზრდებში და ადამიანებში და მიიღებ აბჯერმეთ ვიდრე და ჟან ამ ბუნებრივი რესურსებიდან. აი მაგაზია თუ ტურიზმან ვითარებთ, ხო? ტურიზმის აი თქვენ რო ბძანეთ, რომ წასული ვიყავით, რომ სასწაული მოხდაო და გაუგნებელი არიან და ალბათ აინტერესებს საქართველოსი ჩამოსვლა იქიდან გამომდინარე, რომ აი ვინ შექმნა ეს, რა ხალხი არიან, ასეთი ნიჭიერები რო არიან. აი ამიტომ აინტერესებს მე. აი ხლა ერთი ხო საინტერესო ერთ რამოდენიმე მაღაზია დიხან შეიძლება ლაბორატორი და ეს გადაცემა არ გიყობა, მაგრამ ალბათ ვიმყოფინებ, ნუგაშინია, მიდი და გავაგზავნებთ განაცხადებს. უბრალოდ ხალხს იმედი მივცეთ, რომ მარტო აი მას რომ მივხედოთ, ხო, საქართველოს ისეც კი საკმარისია, ბიუჯეტი შევავსოთ, რაღაც ეკონომიკა, მარტო ხელოვნებას რომ მივხედოთ, ჩვენ ესეც კი საკმარისია, რომ ჩვენ უკვე ყველაზე წარმატებული ქვეყანა მსოფლიოში. ესე იგი, ჩვენ ერთი რამე გვაკლებთ თუ შური ლექსი თუ გამახსენოთ ახლა ერთ სტოს მოახსენოთ. არ შეურცხებაში იდევა რომ აი ხო არ ვიცაი და ვიცაი ცოდნის კარს მეუდიანო. არ ვიცა იქვე დასტოვეს, ვიცაი გააგდიანო. საოცარი, ეს არის პროგრამა ქართული, პროგრამა. ესე იგი, ჩვენ გონია რომ ვიცით. აი ეს საქმე, ასაც გვზანეთ ახლა, ის ეკონომიკას ვიცით. გრუშ რო გითხეს, ვიოლონჩელოზე დაკვრა თუ იცით და ეზოდინებ ალბათო. აი არ დაუშვა რო არის ის. არაფრით არ დაუშვა რო არის ის. მოკდა კაცი, მოკდაო და არა იქნებოდა. გადარჩა კაცი, გადარჩებოდა და არა იქნებოდა. ესე იგი ეს არ არის ცოდნა. ვიცი იმასაც გიძები ახლა რა. ისო ამასო, ეხა ამაზე ბევრს უთხე რა. არა მძიმე ხასიათების კაცი, ერთოდი. ჯასო კახიცერო იყო, ჯასო კახი. ერთი გენახარ. ამის მაკაცი. ჩემის უახლოესი ადამიანი. აბა ხასიათები იმას ხონდა, აი მე გია ანჩელი და ანგელოზია ხასიათებით, რობერტ სტუროა ანგელოზია თუ რა, ჩემო ძმაო ანგელოზი ხასიათების მატარებიდან ჩემი მეზობელი გრიშა იდიოტი და წასვიდა იმეგობრებმა, თუ გინდა რომ საქმე გაკეთდეს ხასიათების მატარებელი კაცი უნდა იყო და ძიმე ხასიათის, ზუსტადაც ძიმე ხასიათის და იმისთვისო საქმე გააკეთო. აი მე რომ შენ რო საქმეს გამეკეთებ, გენაცვალე. მე ერთად ვიცინოთ და ვიხარხაროთ რამდენი წინა და საქმეს სიმძიმე ჭირდება. ახლა ერთ მაშინ მაღაზიან დაკავშირებთ, ერთ რამეს მოახსენოთ, თუ დროს აღარ გებს. კი ამობენ მაგას ჩემზე, რომ ეს არის მონსტრი რაღაც. აი ახში ხომ იცნობ გივი. ვის მონსტრი, რა მონსტრი? ანდა მე ძიმე ხასიათის, რა ძიმე ხასიათის? მე ვიცი რომ ეს საქმე უნდა გავაკეთო. ოჰო, რა ეგარა თქვი. ეხლა შენ ხავს ეუბნები, შენ ნუ მისცე ნურცა წამს. ეს დრო ეკუთვნის ერისიონს და არა შენ. აბა რა გაკ. გაგხელფასი, არ გაგხელფასი, შენ ხარ აქ დაკავებული ხარ. 1 ლარი გაქვს, 10000 ლარი გაქვს. შენ უნდა შეასრულოს სამუშაო. ესე ეს არის თავად დიდი. დავით ხესავით თავრობა ფიქრობდეს.
Тарова пикрос, მაგრამ შეიძლება არ გავიგოთ თარობაზე თუნდი რამის ხმა. მე ხოლმე შენ პოლიტიკას არ შეეყობე. ის პედრე გრუზინსკის აქეთი ასეთი ლექსი ძალიან მომწონს და ის მინა გავხსენო. გამოაგეთ ფანჯრები სიმღერაში, ჯანო ჩვენ ფილმებს ვახმოვანებთ და სულ მახსოვს ეს. გამოაგეთ ფანჯრები სულს უნდა გამხელა მომკლას და დავთქმეს სხვისი ხალისით მომკლას სხვისმა ნაღველმა. ფეხებზე ნუკიდია ჩვენო ჩვენს გვერდით აუნტყობი წევს. ჩვენს გვერდით ფშიერია. აი ეს ხანდახან დავწერეთ ერთმა დამირეკა ვიღაცა მე რა შენი საქმეა მე რამდენ შამპანურს ვამო. მე ვერ მიცქვი ვინმე კიდე დამისახელებია. 220 შამპანურს ვიყიდულობ. 180 იყიდე და იმ კაცს მეეხმარე რა. გული გაუთმე. მე ახლა უბრალო რაღაცას ლაპარაკობ, მაგრამ არც ისე უბრალოა ეს ადი. შენ რა ვინ არის ბედნიერი შენს გვერდით რომ ადამიანი ბავშვშია, ვინ არის ბედნიერი? ანდაში კაი ახლა ეს გადავიდან უცბად ისე დაბრუნდები. რატო არ მე მკაცრი თუ გეტყვი იმას რომ რეპეტიცია ეწყება 11 საათზე? აჰ, როგორ გეკადრება კაცო, აბა რა, რას ლაპარაკობ? კაცი ვარ, ჩემი ძმა გამოშვი სამსახურიდან. ძალიან მაგარი ბიჭი. ძალიან ყველაფრამდე კარგი კაცი, ყველაფერ. რაღაცა არ მითხრა რეპეტიცია, რა მოხდა მე რეპეტიცია გავაზდინო მითხრა. რა ვქნა? არ შეიძლება სხვანაირად. აი მოგიში ჩემა ერთი რაღაცას გეტყვი. ჩემ ასაფში ცეკავდა, პირდაპირ გვარდასახლის ვიძახი. ძალიან კარგი გოგო, ლამაზი, მშვენიერი. სტურვა იყო გვარი. ულამაზესი შესახედავი. და კარგი გოგო ძალიან, ძალიან მიყვარს დღესაც, მაგრამ მე რო იმ ასაფში ამირჩიეს, შეხო გახსოვს მე ამირჩიეს. ძალიან დიდი მონაწილეობა მიიღო ამ გოგო მამარჩენებში. ხო და ის როგორც იყო შეჩეული, ხო იცი, აი წინა ქორეოგრაფებთან ჯემალ და წინა ლოტბარებთან და იმერთან, ხო იცი როგორც არა? ესე იგი, რაც ამდა მოდიოდნენ, რაც ამდა მიდიოდნენ ქორეოგრაფებს, ის ექსეოდნენ, იქაც რა ვიცი რა, ხო და მე რომ მივედი, ხო გავიხედე, ხუთ წუთს არავისარ ბატონო, მაგრამ ერთხელ დაიგონე ერთ საათი, მერე ნახევარზე, მერე დავსვი და უთხარი, აი ხა ამაზე კაი რა ვნო უთხარი. შენ დიდი მონაწილეობა მიიღე ჩემი ამასაფში მოსვლაზე. მოსვლის ის. მაგრამ დაისამჯე. და ძალიან მიყვარხარ, ძალიან გთხოვ ერთ რამეს. მე ვერ გაპატიებ დაგვიანებას. თუ შენ გინდა რომ არ მოხვიდე, მე შენ გთხოვე. პირდაპირ რეპეტიციის დროს, ბატონო გივი, იცით რა, მე სულიერად ვარ გადახმილი. ამ დედა მყავს ალბათ, არ მოიტყვინე. და გთხოვთ რომ გამათ მე შენ მერკი გაგანთავისუფლებ ჩემით. და არა ის რომ მე ამდენ ხალხში შენ მე წესიქს მომიტყობ და შენ კიდე აქ წითელი კოჭი გამოდიხარ. ძალიან ეწინა. და რა ვიცი ისე იყო, იცი და ისე მოხდა რომ მე განცხადება დაწერა და წავიდა. ხო და ეხა უყურე რა არის? დღესო ხვდებით ამერიკაში ხოლმე რა ჩამოდის თავდაყვები მიყვარს ჩემი და არის ოქროს გოგოა, მაგრამ ჩემო ამლეთ ეს ირამე არსებობს. მე შენთან მუშაობ ახლა, ხო? როგორი საქმეა, მე რომ გადაცემის დროს, გადაცემა რომ მიდის, მე რომ მოვიდე 15 წუთით გვიან, დაღლებ საათით გვიან, ხუთი შენ არ მეკვის მოვრო. შენ საათთან მე რომ კარგად იყავი რა, და ხო, აი ახლა რა ზემთქვი ეს? საქმეს ჭირდება უპირველეს ყოვლისა წესრიგი და ეს წესრიგი უნდა დაიცვას ყველა. შვილიდან დაწყებული ძმამდე დამდე და ვინც ქართველს გვაკლია. ხო და თუ გაკლია, საქმეს ვერ გააკეთებ. ჯემალმა კარგად იცის, მე ფოლკლორული ანსამბლი თბილისში, რომელიც თავისუფლებაში არც არ ყოფილა საზოგადოებრივ. მოვატარებ. მოვატარებ თელი მსოფლიო, იმიტომ რომ დღე და ღამე ვმუშაობდი. აი გარე რა. ხა, რატო თქვენ რომ ბატონ ჯემალზე რომ ვინმე იყვის? რომ ჯემალი მოსე, რატო? ნინო რამიშვილი მოსტრე იყო. ნინო რამიშვილი ზია ნარი ანგელოზი ადამიანი ქვეყანაზე არავსებობდა. ხო, მაგრამ იმან იცოდა, რომ ეს საქმე თუ არ მოგექცეოდა კაცრად, არ გაკეთებოდა. რო გავაკეთებდით საქმეს, ყველაზე საყვარელი ადამიანი იყო და მამიდა შეარქვეს სახელი. ხო, სწორია? კი, ეგრე იყო. მამიდა შეარქვე, აი სიტყვილა შეგარქვე. ყვილა შეგარქვე. ეგ გავაგზავნებდი და ესა ჩემი ისა ერთი ორი წუთი კიდევ მოვიდი ლაპარაკზე და ძამე თქვენი გურს არ უნდა ასალო თუ წევი და დაიღუმე კაცი. მოკლედ ამასთან დაკავშირებით ახლა ჩვენ ვინმე სტერი კი არ ვართ დოდონურმა. ვინმე სტერი კი არ ვართ და ვინმე კი არ გვინდა ჩვენ. სხვანაირად საქმეს ვერ გააკეთებ. მე მანდამაინც ვერ ვეთახმები ამ გამოთქვას, მაგრამ ერთმა ამერიკელმა ბძანა რომ მეო ყველაზე თავისუფალი კაცია თემსოფლიოში, ჩემს თავისუფალი კაცი არ არსებობს. რატო გითხეს და
კანონების მონავარო. მე ამას ვერ ვეთანხმები ხოლმე მონა, მაგრამ შენ პატივი უნდა შენ კოლექტივს არ შეიძლება სხვანაირად არაფერ შემთხვევაში არ გამოდა. ჩვენ თუ რამე წავაგეთ ამ სიზარმაც და უბოდრები. გუშინ ერთი ლაბარაკს მოუსმინე ახლა იმიტომ გავაგზელეს რა ქვიან ტელევიზორში იყო დავით არაბა იმაზე რომ რატო არ გადავხადეთ და რატო რაღაც იუბილეზი იყო ლაბარაკი რომ ღირსეული კაცი კი ბატონო ყველაფერი მაგრამ დღეს ჩვენ სახელმწიფოს უჭირს მაგრამ უჭირს ეს ვიზა იყო ლაბარაკი არ მინდა ახლა მე რა მოხდა ჩვენ რა იმაზე ნუ იმაზე ცაბაძე იყო ლაბარაკი ცაბაძე გენიალური ცაბაძე ცაბაძე ეს არ გამოაქვეყნეს ხო ეს მაგრამ ახლა ერთ ჩაიხედე კულტურის სამინისტრის კითხე რახნას იმ კულტურის სამინისტროს ნახე რახნას მე ახლა ეს იმიტომ მომას რომ კანონია მისაღები ხალხო ალბათ ცაბაძეზე ვარ შეტყოდა ვინმე არ ქონდა და საშუალება და გადაიადგინეს შემოდგომაზე ეს ისაღები ძალიან მაგარი შემოდგომა სამინისტროში დღეს ხელმძღვანელობს ძალიან მაგარი ბიჭები და კარგი ხალხი მაგრამ ვერ გააკეთებენ ყველაფერს იმიტომ სახელმწიფოს არა გამდენის საშუალება რაში რატო არ შეიძლება მიიღონ კანონი ისე როგორც ამერიკას უბაძავთ ყველაფერში კანონი მიიღონ ქველმოქმედების შესახებ მართალია ეს ყველაფერს გადა აი რასაც იძახის ჩემი საყვარელი კაცი ჩემი ამლეთი რომ კანონია მისაღებიო ქველმოქმედების შესახებ მე რაზე ვარ კიდე გაოცებული ბატონი ბიძინარო იყო პრემიერი ხო აი რატომ არ მეიყო მან ხო ის ყველაფერი გაიარა და ფაქტორად ქველმოქმედო ბიზნესი არის უარყოფითი ესე იგი შენ ქველმოქმედებას ეწევი და გამოდიო შენ ბიზნესეც ისევე იბეგრება ქველმოქმედება როგორც ბიზნესეც ესე მითუმეტეს ქართველი კაცისთვის ვის ბუნებით ქველმოქმედი არის ხო ხოლმე წავახალისო იგი განაცხადა რაც ბიზნესამ გააკეთა ღმერთო მიმისი 100000 ზე გააკეთებიოს ყველას ბალს ხო ეგ თავითაო არა საინტერესოა რომ ქველმოქმედებასთან დაკავშირებით დღემდე არ არის კანონი საქართველოში. ესე იგი მზად არ არის ჩვენი ქვეყანა ეთყობა აღამისათვის თუ ჩვენი ბიზნესმენები არ არიან მზად თუ რაღაცა გვიჭირს ესე იგი რეზერვაცია ფილმი ის არ ქვია ბატა ყველაფერია ბენზინია ავტობუსია ხალხი მზად არის და ვერ მიდის ავტობუსი ვერ იძრება. რეზერვაცია ნაძვისხე. ნაძვისხე. ნეილონის ნაძვისხე. ნეილონის მაგარ და ამასთან დაკავშირებით გამახსენდა ძალიან დიდი დანაკლისი განიცადა და ჩვენმა სულიერებამ და საერთოდ ჩვენმა ქვეყანამ უდიდესი რეჟისორის უსაყვარლესი ადამიანის ბატონი რეზოჩეიძის გარდაცვალების გამო და მომსაძიებ თელ საქართველოს მისნათ ეს საქართველოს და რამინდა თქვა კიდე ჩემი ჯემალი იყო ყველაზე აღიარებული და საყვარელი კაცი ყველაზე მძიმე ხასიათების კაცის და ერთი აი ამდენი რამის არამპატიებლის პროფესიონალიში. ჯასო კახიძეო იტყვის რომ ეს კაცი არის ღირსი რომ ეს უნდა იყოს ზუსტად ერისიონის სამხატო ხელმძღვანელი ლოტბარი მე ბოდიში ვიხდი მარა უფრო მეტი მეტად ეხლა არ დასამო სორი ბატონო ის საოცრება იყო სვარელი კაცი იყო ის არ იყო და ამლე შენზე ის არ იყო და კაცი თუ შენ ამას არ იცი რა კაცი იყო ამოიღებდა ფულს მოგცემდა მე ღვინე მამაყავდა სულ ყოველთვის კარგად ცხოვრობდნენ ამოიღებდა ფულს ჩაგიდებდა ჯიბეში მაგრამ საქმესთან რომელიც საქმის მიმართ შენ ნიჭიერება არ გაგაჭა ახლა არ გაგაჭა პირველი ორივე ხელი აწია და თქვა უნდა იყოს ჩემარჭყვასე იმიტომ რომ ამაში ხედავდა უნიჭიერეს კაც და საქმის გამკეთებელს რაც და ისე შემფასებელობა ყველაზე დიდი ნიჭია კი სწორი ძალიან ძალიან სერიოზული ნიჭია და შემფასებელი თუ ყავს ჩათვალე რომ შენ გაქვს შანსი რომ მართლაც გახდე დედე ეხლა ჩვენ სანამ ეხლა გადავალთ ბატონთან მაგრამ სანამ გადავალთ მინდა კიდევ ერთხელ ამბობ რომ ბატონ ჯემალს ერის სასიკადულო მამულიშვილს ნიჭერების გაბწინებას კაც რომელმაც თავისი საქმით დაამტკიცა თავისი მე თავის პიროვნება და რაც მთავარია მან თავის თავი თვითონ შექმნა მას არ ყოლია ბიძა მას არ ყოლია ბაბუა ბებია მე როგორ აღარ ყოლა მაგრამ ცეკაზე მდივნები და მაშინდელი ხო და პრეზიდენტები ეს კაცი არის წამოსული ინტელიგენტის ოჯახიდან და ამ კაცმა ახალგაზრდა ბიჭმა მთელი თავის ცხოვრება აი თავის შრომით და თავის ნიჭიერებით იმიტომაც არის кай ფორმა ამიტომ მე ვთქვი საქართველოს ესე იგი ვულოცავ ამ უნიჭიერესი კაცის დაბადების დღეს მის შვილიშვილებს მის შვილებს მის სიძეებს ძებს ავსი ვინც კი ყავს ყველა და ვულოცავ ქართულ ქორეოგრაფიას და ქართულ ესე იგი გუნდს
საგუნდო ხელოვნებას. მე ეს ამას ვიტყვი. შემთთვის ყველაზე ლამაზი შემოქმედება არის სიმღერა და ცეკვა ერთად. ოგენაც ხო. აი ეს არის. აი მე ხო სულშიც ასაც ცეკავდი მე სოლისტი ხარ, მაგრამ აი რა ვქნა. სიმღერა და ცეკვა ეს არის საოცრები. ანუ ეს არის ბუნების სიახლიდან წამოსული ქართველი კაცის სული და გულია ჩადებული ამაში. და მე გულოცა ბატონ ჯემას 80 წლისამ და მე ღმერთო ისე მოხდეს რომ მე და ჰამლეტ გეგიამ ჰამლეტ გეგიამ და მე 80 წლის თავი უკვე ძალიან გაფართოებული ტელევიზიით გავსვათ ესე იგი ჩვენთან ეთერში და მივლოცოთ ამ შესანიშნავ პიროვნებას ერის სიამაყე კაც ჯემარჯვასელს. ეხლა გადავიდეთ ამ ულამაზეს გალბატონთან, უშენერესთან, გალბატონ ერნასთან, რომელიც არის სულიერი დედა ახალგაზრდა ბავშვების, ამ მძლელი მოამაგე მათი უნიჭიერესი მუსიკოსი, დიდი გავლენის მქონე მუსიკალურ სამყაროში და ქალი, რომელსაც შეუძლია დაიტრაბახოს, რომ მე ვარ და ჩემი ნაბადიო, იმიტომ რომ ამ ქალმა უამრავი უნიჭიერესი მომღერალი აღუძა და ჩემს მშობელ მხარეს, ჩემს სამშობლოს, ჩემს საქართველოს. გთხოვთ ორი სიტყვით თქვენი შემოქმედების შესახებ. მოგესალმებით, უპირველეს ყოვლისა, პირველად ვარ თქვენ სტუდიაში. დიდი მადლობა მოწვევისთვის და იმედი მაქვს, ფერბედიერი იქნება ჩემი ყოველთა შეხვედრა. ჩვენი სტუდია, ანუ 20 წლის ხდება, ანუ ეს წელი საიუბილეო აქვს. 31 მაის ჩვენ გვაქვს დაგეგმილი ფილარმონიის საკონცერტო დარბაზში, სხვადასხვა დიდი მადლობა ჩვენ მერიას, მერის ანუ ხარდაჭერით და პატრონაჟით ხდება ეს ღონისძიება. აქ აღმოჩნდა ის სიმღერები, ანუ ის რეპერტუარი, რაც სრულდებოდა ამ 20 წლის განმავლობაში, საუკეთესო სიმღერები, ეს როგორც ქართული, ასევე უცხოური და ნუ მოგეხსენებათ საესტრადო სტუდია ჩვენი. ჩვენ მე ესე იგი მოვიტანე მუსიკალური ესე იგი ნაწყვეტი, ეს არის ხობის ფესტივალიდან, სადაც ჩვენი მოსწავლე გიორგი ღოღობერი და ქალბატონ ეთერ კაკულიასთან ერთად ასრულებს სიმღერას ვაგიორკომა. სხვადასხვა მაგ ფესტივალში დიდი მომღერლები მონაწილეობდნენ და აი რაღაცა ესეთი დაუშვეს გამონაკლისი, ძალიან მოეწონათ ეს სიმღერა ჩვენი მოსწავლის შესრულებით და თუ მას შეხვდებით ჩავთოთ. ნამდვილი კლასიკა მინდა ვიმღერო ვაგიორკომა. ჩემ პატარა მეგობართან ერთად, გიორგი ღოღობერიძესთან, ეს არის ანსამბლ გვირილა სოლისტი. მე და გიორგი, მოდი გიორგი, ჩემი საყვარელი მეგობარია, ვიმღერებთ ვაგიორკომას. მე და გიორგი რა, მადლობთ რომ მოგვისმენთ, ხო? Вагиоркома, уа, морочонкома, и
Kosnit, iro vordat, giro vordat, vargalefi, gena solet, ra? Aglo! Iro vordat, giro vordat, mtere piso, giro vordat. A, ici, hole van negrule, gena solet, abara. Vega ikare, didi madlobat, kwe. Nakhvamdis. Nakhvamdis. Akhlaki, chemo zirpaso, stumrebo, senaze minda, movik močveni, akhlgaz da taoba, tamrik tko? Georgi Ghogoberidze. Amara cholebriu. ადამიანებს კიდევ ერთხელ თქვენი მხურვალე აპლოდისმენტები გზადა ულოცოთ მათ და ბილაინისგან ქსელში ჩართული არაჩვეულებრივი საჩუქარი ტელეფონები გილოცავთ და წარმატებებს გისურვებთ თამრი ქთო ის ის აღრო ის მეც უთხარ გადაცემა გო ხო მოთხარ თემარ უთხარ თქვენ საუბრობთ ახლა ძალიან საინტერესო თემაზე, იმიტომ რომ ახალგაზრდობა მე მგონი ეს ფერხემალი არის ჩვენი მომავლის და აი ვფიქრობ ბატონი გოდერძი გაგსაქვე საკეთებს, აი თუნდაც ეს ორ წელიწადში ერთხელ ეს ფესტივალები, სადაც აი ბევრი ნიჭიერი მომღერალი ახალგაზრდა ღებულობს მონაწილეობას. Ну, რა თქმა უნდა, ჩვენ რაც ვაკეთებთ, ეს არის საპროდიუსერო სკოლა. ანუ აი ეს ნიჭიერი ბავშვები, კოლექტივები, რა თქმა უნდა, ამათი უნდა იყოს სპეციალურად ის ჯგუფი, რომელიც მასზე იმუშავებს. პირობებს შეუქმნის, რომ აი ეს თუნდაც კონცერტების ორგანიზაციაში წარმოჩენა ნიჭიერი ადამიანების ხელშეწყობა, ხო რამდენი რაღაცა უნდა, ნუ ახლა ვოკალურ ხელოვნებას и карги концерти онда клипи онда чацмулоба онда оркестри онда бенди онда ხო ეს ყველაფერი თანხები ვიდება ხო მართალია ну ახლა ჩვენთან არის რაც შეეხება ჩვენ სტუდიას აი ამ მენეჯმენტს მართავს ჩემი გოგონა ნინო ჩიხლაძე მას აქვს დამთავრებული ჯიბა და ნუ ცდილობს რომ რაღაცნაირად აი თანამედროვე რელსებზე ანუ ლიანდაგზე დააყენოს ეს ჩვენი სტუდიის მუშაობა და ну თუნდაც ის ხელოვნება რაც ამ ბავშვებს მე მინდა ვთქვა რომ ახლა ყველა მომღერალი ვინც ესე იგი დადის ჩვენ სტუდიაში არ გამოვა თუნდაც რომელი ანსამბლიც არ უნდა იყოს იქ შეიძლება კარგი მსმენელი დადგეს კარგი შემფასებელი ნუ ჩვენ ახლა შეგვიძლია წავიტრაბახოთ რომ სამი ოპერის მომღერალი ანუ ჩვენთან სწავლობდნენ დღეს ამშვენებენ ორი ლასკალას სცენას და ერთი პარმის ოპერას ну რაც შეეხება იმ ბავშვობას და ბავშვობაში ძალიან კარგი გემოვნება ბავშვს ანუ ბავშვი როგორც რუბელი ისე ყველაფერს ისურდა და აი ეს ჩამოყალიბდა სწორი გემოვნება კარგი სიმღერა ეს როგორც ქართული ისე ხალხური ახლა თქვენ ნახეთ აი ხალხურ სიმღერებსაც ბავშვების ამოვნებით მღერიან ჩვენთან და ეს არის აუცილებელი ამ გემოვნებაზე ჩვენი პედაგოგები მუშაობენ რეპერტუარში მეც აქტიურად ვერევ, იმიტომ რომ მე თვითონაც პროფესიონალური განათლება მაქვს, ნუ კონსერვატორი მაქვს დამთავრებული და ვფიქრობ ჩემი გამოცდილებაც ახალგაზრდა თაობებისთვის საინტერესო იქნება. აი ერთხელაც ჩვენ რა პროგრამასაც ვამზადებთ, ესეთი პროგრამა არის, ესე იგი დიდი მომღერლები ღერიან პატარა ბავშვებთან ერთად. აქ არის ჩართული ბატონი თემურწი კლაური, მერაბ ფეხაშვილი, ბედიები, ბესო კალანდაძე. ნუ აი რატო ის ახლა ბატონო ერთ შეზმეთი ამეთ ბარახან თქვენ ახლა ახსენეთ ის თემურწი კლაური. დიახ. მე როგორი კაცი ვარ ისე აცუც თვითონ ვინმეზე ხო იმას არ მეუტან შეფწორებაში ამბობს მაგრამ როცა კაცი თქვენ მინდა რომ თქვა აი თემურჩი კლაურა მე ხომერიკმა მელაპარაკა უძილესმა მომღერალმა ხომერიკმა ჩვენ გალიკო
Александр, чем я და მისმა მეუბრამ და რომ ელაპარაკებოდა, სანდები მომძიოდა გაპაო. და რა მითხეცი ამლეთ? ხუთი წელიწადი ვიყავი სასწაულად გაჭირებულ მდგომარეობაში. ხუთი წელიწადი ჩემს ოჯახს არ ჩემდა თერმოციკლაურიო. მე უთხარი ბიჭო შერაგაკ, მე რა უნდა აგინა? თავი მოიკლა ხუთი წლის განმავლობაში. ესე იგი უჩენდა ოჯახს. აი მინდა თემა საქართველოს მიწოდეს, რომ თერმოციკლაური გარდა იმისა ხარი დაუჭირა თანხაც გადასცა თავისი პირადიან. ხო, ეს ფელმოქმედი ადამიანი არის. აი ეხა დაუბრუნდები იმ დუეტებს, ანუ რატო კეთდება ეს დიდი მომღერლის და ბავშვის დუეტი. ანუ ბავშვს აქვს мотиваცია იმ ნიჭიერ მომღერალთან რომ დგას იყოს ისეთივე წარმატებული, ის მუხტი, ანუ გადაეცემა ესთეტიურად, მე ვფიქრობ ეს არის ძალიან საინტერესო იმ ბავშვისთვისაც და რა თქმა უნდა ის დიდი მომღერლების სიამოვნებით მოდიან. სპატაშორი ძალიან დიდი ხშირი სტუმარია გივი ბატონი გივი სიხარულე. არა, როგორ მე მეგობარი ვარ თქვენი ანსამბლის და ჯერშენ შენი მეგობარი ვარ და მე შენი ანსამბლის მეგობარი ვარ. კი, როგორ და ძალიან ყოველთვის ჩვენ ვეკითხები ბატონ გივის, იმიტომ რომ აქ ძალიან კარგი გემოვნება, მიუხედავად იმისა, რომ ქორეოგრაფია მას ძალიან კარგად ესმის ხელოვნება. სიმღერის ჟანრი, სხვადასხვა გემოვნებიანი ადამიანია და კარგი რჩევებს აძლევს პატარებს და ძალიან უყვარს ჩვენი სტუდიის აღსასრდელი. მე პატარებს მარტო ერთ რჩევას ვაძლევ ამასა, რომ იყვნენ ნამდვილი ქართველები, უყვარდეთ თავის საქართველოს, ქართული სიმღერა უყვარდეთ უპირველეს ყოვლისა. ხოლე სხვა მე რა რჩევა უნდა მივცე ახლა? მე ამას ვიძახე სრული პასუხისმგებლობით. ერნა ციფური არის ერთ-ერთი პროფესიონალი თავისაფრის, რომელიც ბავშვებს ძალიან დიდ დონეზე სწის. რასაც კი მუსიკალური და ქავდარინა, ერთი ის მინდა შეგეკითხოთ, რომ ძალიან დიდ საქმეს აკეთებთ და მე ვფიქრობ, რომ ძალიან დიდი ხელშეწყობა გჭირდება თქვენ. უპირველეს ყოვლისა, ეკიდან გამომდინარე, რომ ჩვენ ყო ძალიან ნიჭიერი ბავშვები და პრობლემა მარტო ის კი არ არის, რომ ჩვენ მათ დავთვო ჩვენი რესურსი, ხელი შეუწყოთ, რომ ეს ნიჭიერება გაიფორჩქნოს საქართველოს ასახელოს და თვითონაც ბედნიერება იპოვოს სამცხოვრებაში. არამედ ის, რომ მათი აღმოჩენაც გარკვეულ ენერგიას, რესურსებს და სერიოზულ შრომას საქმე მაგალი ხარ, რამხელა ამბავია რომ აღმოაჩინო ხო? და ეხლა მაგალითად უცხოეთში როგორ არის, ხო? არიან, არის სპეციალური ინსტიტუტები არის, პროდიუსერებს უწოდებენ, სპეციალურად დადიან ბარებში, სადაც ვინმე მღერის, ვინაც ქუჩაში აღმოაჩენენ ვიღაცას, მოეწონება, სხვა ჩვენ გემოვნება აქვს, ნიჭი აქვს, რაღაცები. იმ წუთში ესე იგი დაიწყებენ უკვე ამ ადამიანის გამოყვანას, უკვედებენ თავის ინვესტიციებს და 100-ზე იგებენ. მილიარდელები ხდებიან. საკვარისია ერთი ნიჭიერი ვინმე აღმოაჩინა ბიტელსებიდან დაწყებული, მთელი სუყოლა ფაქტორად აღმოჩენილი არის ასეთი ინსტიტუტების. მე არ ვარ ქვე გვარდა სახელს იქ პროდიუსერებს. ეს არის ინსტიტუტი. ხომ შეიძლება ჩვენ რაღაცნაირად სახელმწიფო ხელი შეუწყოს ამას, რაღაცა ინსტიტუტები შეიქმნას, იმიტომ რომ აქ მთავარი რა არის? მთავარი არის ის ადამიანი, ვინც ამას აღმოაჩენს, მაგრამ როგორ აღმოაჩენს? ჯერ ერთი შე უნდა გესმოდეს ნიჭი, უნდა ხედავდე პერსპექტივას. ეს იგივეა რომ აი სხვა ხოცეთ ეს წყალს რო აღმოაჩენენ ხომ სპეციალური ის არის რაღაც ნიჭი არის, მედიან და გძნობე რომ აი წყალი უნდა იყოს ჭაბურღილი და არ წყალი და მართლა წყალია. აი შენ ახლა სწორედ გიაგერე იმებში მინახე აი დოკუმენტალური ფილმში. აი სულა თვითონ გძნობენ იმენად იციან რომ ბურგის დარტყმაც არ უნდა თავიდან. აი მედიან და აი რანადი სცენარეც არის იქ. აი ზუსტად იმ სცენარემ იცის ამოს რა იქ სადაც არის ჭაბურღილი რო ჩაარტყა და ძალიან ხო და ეხლა მე რატომ წამოწეცი ეს საკითხი რომ ძალიან სერიოზული არის ეხლა მე მაპატიებს მაგრამ ეკონომიკაზე იმიტომ საუბრობ რომ საქართველოს მომავალი ეკონომიკის გარეშე არ არსებობს ჩვენ კულტურას ვერ შევინარჩიოთ ეკონომიკური საფუძვლები არ გვექნება ეკონომიკური საფუძვლები თვითონ კულტურა შეუძლია შექმნას
გააქედან გამომდინარე ჩვენ საზოგადოება, იგივე სპონსორები, იგივე ვისაც დაკავს გარკვეული რესურსი გააჩნია და პირველ რიგში სახელმწიფო ხო ჩვენ ვაფინანსებს, ჩვენი ბიუჯეტი არის, ჩვენი შემოსავლებიდან ხდება, დასაქმებული ადამიანები ვინახავთ ჩვენ მთავრობას, ხო? და მთავრობამ რატომ არ უნდა გაანძრიოს ხელი და თვითონაც არ უნდა შემოიტანო შემოსავალი, თუნდაც ხელშეწყობა მთავრობა არ არის აქ. მე ასე ვფიქრობ, ახლა ერთ-ერთი ჩემი კურს დამთავრებული ნუ ცხოვრობდნენ აქ, გადავიდნენ მოსკოვში, მიიღო მონაწილეობა, ასეთი კონკურსი არის ვოისი, იცით ალბათ ჩვენთანაც არის, და გავიდა ფინალში, არ გამარჯვა, მაგრამ გავიდა, ანუ იმ გამარჯვებულთა შორის იყო ახალგაზრდა ბიჭია. გაუდეს ხელშეკრულება ONT-მ, ანუ რუსულმა ტელევიზიამ, პროდიუსერი გამოუჩნდა, ეს კონცერტები, ანუ კორპორატიული საღამოები, ყველაფერი, ანუ იმად გარეშე 7 წელი უნდა იმ, ანუ ამ პროდიუსერთან ერთად იყოს. და თქვენ წარმოიდგინეთ ისეთი კარგი შემოსავალი. ახლა ჩვენთან აქ არის ანალოგიური კონკურსი, ვოისი, იცით ალბათ, X ფაქტორიც არის. ნუ აი იმის შემდეგ რა რომ გამარჯვებენ, იმის მე აღარაფერი აღარ. და რამდენი წაიყვანეს, რამდენი ნიჭერი ახალგაზრდა წაიყვანეს და დღეს რუსეთში უზარმაზარ თანხებს შეულობენ იმ პროდიუსერებისათვის უცხოეთში. ხო და ეს ხო ასეული მილიონობით არის და უბრალოდ მე რამენდა ვთქვა, რომ ამ მიმართულებით ჩვენმა საზოგადოება უნდა იფიქროთ. მე ვფიქრობ, რომ არა მარტო არამარტო ბიზნესის წარმომადგენლები, იმიტომ რომ ეს ყველაზე დიდი კაპიტალი დაბადება, ბიჭო, იქ რომ ჩადო ერთი 1000 დოლარი სიტყვაზე, ხო, შეიძლება ადჯერ მეტი ამოიღო და რატომ არ არის ეს კულტურა? ამაზეა მთელი აქცენტი გადატანილი თელ სოფლიოში. ნიჭიერებაში კეთდება ფული დღეს. ეს არის შემოსავლის. შენ ხო აი სანამ ამ საკითხზე გადაფიქრდი, შენ ადრევე დასვი ძალიან კარგად ეს საკითხი. შენ თვი რომ რატომ არ არის საქართველოში თქვენ მოქმედებაზე ოფიციალური კანონი მიღებული? აი შენ ყველაფერი დამი გაეცი, ყველაფერს პასუხი. აუცილებლად უნდა შემოვიდეს კანონი თქვენ მოქმედების შესახებ. შენ იცი თუ არა რომ აი ქვემო მოქმედებას ეწევიან დიდი მომღერლები, ოპერის დიდი მოცეკვავეები, ისინი ნალოგებს აღარ იხდიან. ბატონო ძება, დიახ, და მას უკვე სურვილი უჩნდება, რომ მან გააკეთოს ქვემო მოქმედება და ეხლა ჩვენთან იცით რა არის, ჩვენთან როგორ არის, იცით ჩემო ამბლე. შენ მომიგე ახლა ბიზნესმენი არის, ეს მაგ ბიზნესმენს დაიყარე. შენი ნაშრომი ნაწოლები ამოიღე და ჩემ საქმეს მოახმარე. მე ის ფიქრობ, მე აი მაინც რა, შენ არაფერი. ეგრე არ შეიძლება. კი, მოდი ესე შევთანხმდეთ რა, ჩამოყალიბდეთ. მაგაზი არ არის საუბარი, ეს არის უზარმაზარი ბიზნესიც. და აქედან გამომდინარე, მას უნდა მიეცე საშუალება, როდესაც სამწუხაროდ ინსტიტუტები არ არის, უბრალოდ საზოგადოება არ არის მზადყოფნა, ხელშეკრულებას აფორმებენ, კონტრაქტებს დებენ, ხო არა, კონტრაქტებს დებენ, აი მაგალითად ბიზნესმენი ვარ სიტყვაზე, ხო ნახე, მაგრამ მე არ ვიცი რომელია ნიჭიერი, რომელი გაამართლებს, ეს ხო ფაქტობრივად ალბათობა არის, ხო, მაგრამ არის ადამიანი, ვიცი აი იცი სადაა ის წყალი და დაარტყავს ჭაბურღილს და ამბობს, ფენაერი ადამიანები, ბატონო ჯემალისტაერი ადამიანები გამოყენებული უნდა იყოს საზოგადოებაში. შეიქმნას კანონი ამაზე. კანონიც უნდა შეიქმნას და ინსტიტუტებიც უნდა შეიქმნას. გივი, ინსტიტუტები, პროდიუსერების ინსტიტუტი არაგო. ფაქტიურად არ არსებობს საპროდიუსერო ჩვენთან. ფაკულტეტიც არ არსებობს. არ ფაკულტეტი, ამიტომ მე ვფიქრობ, აი თქვენ უნდა დააფუძნოთ ხელშეკითხვებს საზოგადოება, აგერ ჩვენი რესურსი რაც გაგვაჩნია, თოგინა ოფისითაც, ყველაფრითაც და როგორღაც დავამკვიდროთ ეს პროდიუსერობის ინსტიტუტი, არა ერთი და ორი ადამიანი, აი თქვენ ხართ ეს ადამიანები, ვისაც შეგიძლიათ აი სწორედ ის წყალი ნახოთ, იქ იმ ამხელა გამოცდილება გაქვთ და ერთი 5-10 ნიჭიერი ახალგაზრდა რო ჩვენ აღმოვაჩინო და ხელი შეუწყო, შეიძლება ბიუჯეტი შეავზონ. ესა ამდენ ისე როგორ არის გენაცალა ხა შეიძლება რამაგეშია. აი პროდიუსერი რო ხარ შე, ხო, გენაცვალო შემი თავი. ერთდროულად შენ, აი მაგალითად კინო პროდიუსერი ხარ, ხო? შენ ერთდროულად ფულს პირველ ყოვლისა შენ შოვლო ფულს ამ კინოს გადასაღებად, გამიგე ოქრო კაცო. კოპ პროდიუსერებიც არიან, პირდაპირ პროდიუსერებიც არიან. შენ უნდა იშოვო ჯერ ფული, ჩემო ოქროს კაცო. მე რო იცა იშოვი შენ ფულს და ჩადებ ამ საქმეში, მე რეჟისორთან მე კინოზე გადავახსნა. კინოზე. მე რეჟისორთან ერთად შენ არჩე უკვე გმირებს აფინდრეს სხვა სცენარს იმაშები, სცენარიები არის რეჟისორი და შენ უკვე ფილმის გმირებს აქვს. ეგ როგორ წარმოება? ხო, და მე როგორ არის გენაცვალო შემდეგ რო გამოდის უკვე მე ეს ფილმი. ორნაირი ფილმი არსებობს შემო კომერციული და ხო, შენ ახლა ჩემზე კარგად იცი. კომერციული და ის რომელიც უბრალოდ მზადდება ფესტივალებისთვის. გაიგე? ხო და ეხლა როგორ არის?
ფესტივალის ფილმის იმას რა ქვია პროდიუსერს უფრო იმდენად მეტი დაფასება არ აქვს როგორც კომერციული ფილმის პროდიუსერს. იმიტომ რომ კომერციული ფილმი უნდა მოიტანოს შემოსავალი და იმან ფესტივალზე უნდა გაიმარჯოს. მე ეს ფესტივალზე რომ გაიმარჯოს ეს ისე არ შეჭავს. მე შეიძლება იმან ამ გამარჯვებულმა ფილმმა ფილმის რეჟისორს და პროდიუსერს ორმეს უკვე სხვა პროდიუსერებმა მისცენ გადასაღებად ახალი ფილმი. გამიგე რა არის? მაგრამ აი ყო როცა კომერციული ფილმია, იქ უკვე თავიდან აი ხა კომერციული ფილმია ძმაო ბენგური, იუდა ბენგური. $300 მილიონი დაიხარჯა ესე დაახლოებით და შემოიტანა მილიარდები შემოსავალი. კომერციული ფილმი იყო ისა რა ქვია კლეოპატრა. მაღაზე $260 მილიონი დაიხარჯა, შემოიტანა მილიარდი და რაღაცები. აი ახლა ადაჟივ ამერიკინულა. ჰარი პოტერი აი ამერიკაში. ო ჰარი პოტერი. ერთხელ ამერიკაში კრესტი აწეცი ნატლი მამა. ტიტანიკი. ტიტანიკი ხო, აბა. როგორც ებრაელები ამბობენ, სადაც არ ჩაიდება იქ არის. ისე რომ ჩემო ამლეთ თქვენ რასაც ბრძანებთ, ეს არის მოაზრონე ადამიანის აზროვნება. ჭკვიანი კაცის აზროვნება, რომელიც სწორად ფიქრობს ყველაფერზე, სწორი გეგმა აქვს დახსახული, სწორად მიდის, მიმართულება აქვს აღებული სწორი, მაგრამ ამას ყველაფერს როგორ ჩემპიონად წარმოშები და უპირატესობა სახელმწიფოსგან ხელის შეწყობა ჭირდება და მეორე რა ჩემთვის ინსტიტუტების შექმნა. რა თქმა უნდა და ჩემას მოგახსენოთ კიდევ ამას, ინსტიტუტები ხო აუცილებელია. ჩვენ დღეს რო დავიწყოთ ჩემი გადასახადიდან ახლა ეს საქმე რასაც თქვენ ბრძანებთ და გეთანხმებით დღეს რო დავიწყოთ ერთი 20 წელი დაჭირდება ამას ეს გავმართოთ ისე. აბა. სწორედ ბრძანებით. მაგრამ ერთი რაღაც არის ახლა, როდესაც დავშათ იგივე კულტურის სამინისტრო ხო ფაქტიურად ბიუჯეტის ფულს ხარჯავს ხო კულტურის სამინისტრო. რა თქმა უნდა კულტურის ჩვენ ფულს ხარჯავს რა და აქედან გამომდინარე როდესაც სახელმწიფო განსაზღვრავს ფაქტიურად სახელმწიფო პროგრამას კულტურასთან დაკავშირებით ხო ჩო შესაძლებლობა აქვს რომ 10-ჯერ მეტი ამოიღოს ვიდრე დაუშვათ ბიუჯეტი აძლევს მას და უნდა მივცეთ რაღაცნაირად საშუალება რომ თვითონ შექმნას ეს ინდო ხელი შეუწყოს ამ ნიჭერ ახალგაზრდებს რაღაცნაირად გავიდნენ უცხოეთში იმიტომ რომ გეთახმები ერთია როდესაც ქართულ ენაზე ფიქრობდა ეს მღერი და ბწყინვალი ეს იმიტომ ეს ეროვნული ღირსებაა და ამის გარშე არ უნდა იყოს მაგრამ მეორეა ზოლეს კომერციულ თვალსაზრისით შე ხელს უწყობ ამით შენ ბიუჯეტსაც უწყობ ჩვენ საზოგადოებასაც უწყობ და ამიტომ მე ფიქრობ პროფრაის რაღაცა ჩვენ უნდა რაღაც ახალ ეტაპზე გადავიდეთ რა არ უნდა იყოს კულტურა ჩვენი მით უმეტეს არც არის წამგებიანი რა წამგებიანი რა თვალსაჩინო ეკონომიკურად უნდა კულტურას პირიქით იქით უნდა შემოქონდეს უზარმაზარი რესურსი აქვს ახლა ერთი ამბავიც არის ერთი ამბავიც არის არის მაგალითად არ არის მე დავაყენე საკითხი არაერთხელ არაერთჯერ და დიდი ხანია 30 წელია მარტო ამას ამბრძოლზვანელი ვარ ერისიონის ხოსმა ერისიონის ძმ სახელმწიფო ანსამბლი შემდეგ ერისიონი. ესე იგი მეუბნებიან ასეთ რაღაცას, რომ ანალოგი არ აქვს სოფლიოში. ანალოგი არ არსებობს სოფლიოში და რა ასე თქვენ მილიარდელი უნდა იყოს. კი და ჩემი ბალბომი რო ჩაიდანა ჩემაშვილი ამერიკა მილიარდელი ხარ, მამი მილიარდელი ყოფილა მამაშენი ალბომი რო ნახალა. ამას გაეცინა და მილიარდელები ხართო? მილიონერები ხართო და არა მილიონერები იმას იმას ეგონა რომ გეცინა მილიარდერია და არა მილიონერი ხო ხო რატო ესე იგი ყველა პასუხობს ერთ და იგივეს არა აქვს ანალოგიები სოფლიოში კარგი ქართული სიმღერა როგორია მაგალითად უანალოგო არის სოფლიოში აღიარა სოფლიო კი არა უანალოგო უანალოგო კანონები არ შეიძლება როგორ გავგოთო ჩვენ გვაქვს ბედნიერება რომ ვართ პირველი ერთ საქმეში ღვინო და ვაზი და ისა რა ქვია სიმღერა ეს ხელს ხო შემოსავლაშიც უნდა ისა ამას გემრიდა შემოიღოთ ის კანონები რაზე ხარაბა რაზე ყავს ჩვენ პარლამენტ რაზე ყავს მოაზროვნე ხალხი რომ იაზროვნონ იფიქრონ იმაზე რომ როგორ შექმნათ რომ ვარჩინოთ არის მაგალითად სახელმწიფო ანსამბლი ჩემი ანსამბლი მაგალითად ეს ერისიონი სახელმწიფო აკადემიური ანსამბლი ვერავითარ შემთხვევაში ვერ იქნება დახმარების გარეშე თეატრები ვერავითა შეიძლება ვერ იქნება დოტაცია თუ არ აქვს ხალხს საფშე კავშირის დროს რამდენი მილიონი შემოქონდა ანსამბლები აი მე ეხლა მეკეთე საფშე კავშირის დროს ის შემა ჯემალმა რომ დადიოდა სამი ანსამბლი თეატროპლიოში ყველაზე მეტად ეს იყო მაისევის ანსამბლი იგორ მაისევა ეს იყო სუხიშვილის ანსამბლი და ეს იყო ანსამბლი ვირსკავა უკრაინის სახელმწიფო ანსამბლი და კიდე იყო ნადეჟდინას
აი ზა ბიროსკა და ეს პატარა ეს ისე რა ციბირის ანსამბლი ხო ციბირის ანსამბლი კი ეხლა გითხრა მილიონები შემოგქონდა მილიონი და იდებოდა ეს საბჭო და კავშირის იმაში რა ქვია ჩვენ კი ჩვენ შეიძლება დამიჯერებეთ რამე ეს პირველად თუ წავედი საზღვარგარეთ 1964 წელი იყო ვიყავი ლათინურ ამერიკაში არა იქამდე კი ვიყავი ნაპოფი მაგრამ ლათინურ ამერიკაში რას ვიღებდი დღეში ვიღებდი მოცეკვავე 6 დოლარს და ამ 6 დოლარი თუ დაბეჭაბა მე სხვა სასტუმრო მაგათი იყო გზაც მაგათი იყო და თან თუ რამე დამშვებოდა უნდა მეყიდა რა და რა უნდა დაწერ ბიჭო 6 დოლარიდან ეს იყო მასხრად ამდება ხელოვანი კაცის მაგრამ დღეს ცოტა შეცვლი ამ დოლარებს მაგათად მე ვიცი ვერსიონში მოცეკვავეები ძალიან მადლიერები არიან როგორც სახელმწიფოს ისე თავის ხელმძღვანელს იმიტომ რომ ერისიონის მოცეკვავეს და მომღერალს დღეს უფრო სხვა პირობები აქვს ვიდრე რა თქმა უნდა ვიდრე შეიძლება ქონებოდა თუმცა მილიონერები ლაღაც ცხოვრობენ არა ლაღაც ვერ ცხოვრობენ მაგრამ ცხოვრობენ ბედნიერები არიან იმით რომ ამ საქმეს ემსახურებიან რა თქმა ბედნიერი ის სულიერი სიმდიდრე და სულიერი კმაყოფილება ძალიან ბევრს ნიშნავს ეს ადამიანი შენს გამოგადგება სახელმწიფოს გამოადგება და გნერებაში ლი მუშაში ძიშილი დრამოჭამო ბავშვი სვარებთან და მომიგდეს ის ვერ იქნება სრულყოფილი ადამიანი საზოგადოებას ეხლა ბატონო ჯება ჩვენი გადაცემა მიუახლოვ და ბოლოს და ესე მინდა დაგემშვიდობოთ აი ამ სიტყვებით ეს ჩემი ერთ-ერთი დანერგენაცალი ციტატაა და აი მინდა ამით დაგემშვიდობოთ როცა მზის სხივი ატმის აყვავებულ ხელს ეალერსება მე მშვს მზის სხივისა ხოლო როცა ატმის ხე მშვიდობება მას დარჩება მარტო მე თანამოზიარე ვხდები მის სიმწუხარებისა ეი შენ ადამის მოდმის გამათყობელო ოქროს ნაცნავო იქნებ მე ჩამიცნა შენს ნაცნავში იქნებ ისე გააკეთო ჯემალ და ქალბატონო ერნა რომ მე და ჩემი ძმა ჰამლეტი ჩაგვიცნათ თქვენს ნიჭიერებაში დაგეხმარებით ინსტიტუტის შექმნა დაიწყეთ პროდიუსერებო მეგობრებო დიდი მადლობა მოუხადოთ ჰამლეტ გეგიას იმისთვის რომ ესე ტელევიზია შექმნა მადლობა მოუხადოთ ჩვენს მაყურებელს რომელმაც ეს ბრძენი კაცი აგერ გვეძერო მისის დაინახა კიდევ ერთხელ მიულოცა მას დაბადების დღე მოესიყვარულა გაეხარდა რომ ესეთი ქართველი მამულიშვილი აღწევს მადლობა მინდა ქალბატონ ერნას მოუხადო მისთვის ესეთი მშვენიერია ესეთი ნიჭიერია ესე უძღვება თავის საოცარ საყვარელ საქმეს და კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა რომ ჩვენი ტელევიზია ეს არის ბატონ ჰამლეტ გეგიას ტელევიზია ესე იგი ყოველთვის მზად არის რომ ნიჭიერი ხალხი გაამზეუროს თქვენი გულის მოსაგებად და სასიყვარულოდ. ერთი წამით რა. კი ბატონო, ძალიან შეგვიძლია. ქართველებო, ჩვენ რაღა რაღაცაზე ვილაპარაკეთ, რომ აი ესე გვიჭირს, ესე გვიჭირს, მაგრამ ერთი ისიც ალბათ თუ შური ლექსია თუ არ ვსდები, გეტყვით ერთ სტროფს. ძალიან. არაფერი არ მინდოდა, არაფრისთვის ვიყავ ცადო. არაფერი არ გამოვა, არაფრისთვის უნდა ვცადო. ოკა, დიდი მადლობა, გაგაბრებო, მადლობა დღევანდელ დღეს და იმ ნიჭიერებას, რომელიც ბატონ ჯებას პოეზიაშიც აქვს. კარგად ვამბობთ. დიდი მადლობა.